Cartul cultura și măguați, ademienii bie ambobin rom, step recordul satuiz gadahtili, ori milioni lari, pirvali șem tchovara, roce, sahem si potanhas, olgorit enteris, concursis, deși gibrebito bizgare și gangargaus. Am așa ciunat haltar se buli documentația ța da surebs. Culturii sa ministrul mi-a rămas odebuli, halșecurile bebis mihedit, ramdenime milioni lari, sahem si potanhas, sa ministrul enteris gareșe, piradișe hedule bit gangarga. La Doburduli, Sakartveloshi, alternativul muzicii este ერთ-ერთი ფუძემდებელია. Atascras, 1995 წლიდან Kavkasiul Rock Festival უწევს ორგანიზებას. Cartul realobăși, ერთი ფესტივალის ორგანიზებაში დახარჯული 2 მილიონი ლარი, კოლოსალურ თანხად მიაჩნია. Burduli ამბობს, რომ მის მიერ მოწყობილი ფესტივალების ხარჯდაღრიცხვა 10,000 ლარს არ აღემატება. Მაგრამ ამის მიუხედავად, სახელმწიფოსაგან დაფინანსება არასდროს მიუღია. Მერიაში მე კონკრეტულად Talian Burgel, Berget, Mara Huti, Hudgel, Otgel, Shetaneli Moksaga, Sami Martulevi, Cei Proiecte, Vida, Sluari Moksmi, Rebulde, Culturi Sami, Zrăști, Analogiura, Hudgel, Otgel, Mok Shetaneli, Cei Proiecte, Vida, nu principi, Raka Ibichar, Magrada Sora, Scola Persaka, Ifodari, da, amitim tortem, Scola Persaka. La Doburdulian Bobstrom, Sakartul și Musicos, Masaham, Ciposagan, Dapina Sebaro, Muipos, Martuli Parti, Izdahili Suplevis, Hardam Gerion Daikos. Adamian, Birom Lepsat, Undatro. Partiul თამაშების მიღმა იყო, როგორც მე ვარ, დამოუკიდებელი სივრცე მინდა შევქნა და არა ის, რომ ვიღაც ნაციონალური პარტიის თუ ვიღაცის დროშა დავიჭირდა. Თუ ამას არ აკეთებ, ავტომატურად ჩვენს უკვე დაფინანსება არასდროს არ გექნება და ამასნა შეგვა. Ეს ერთგონიზებაზე არ არის საუბარი, ეს არის წლების მანძილზე დამოუკიდებლობა როგორც არის და ნუ ამაში სულ ხედავ ნაციონალური პარტიის ხელს. Ეხლა ეს ის არ არის, რომ უბრალოდ იქ ვიღაცას მე არ მოუწონონ და რაღაცა. Gheorghe Ivanishvili 4 წელია ალტერნატიულ მუსიკას უკრავს. Ცოტახნისის მეგობრებთან ერთად უცხოური პროექტის ბალკონი TV-ს ქართული ანალოგის გაკეთება განაცხადა. Პროექტი ქართული დამწყები მუსიკოსების ხელშეწყობას და მათ პოპულარიზაციას ითვალისწინებს. Ივანი არის უცხოური პროექტის ანალოგი, რომელიც არის ბალკონი TV. Პროექტი აივნის იდეა არის ის, რომ ერთ დუბლად იწერება მუსიკოსის მიერ შესრულებული ნაწარმოები ერთ დუბლად, ერთი კამერით, ერთი მიკროფონით, კუსტარულად, ასე ვთქვათ. Შემდეგ ეს ვიდეო იდება ინტერნეტში, პორტალ საიტებზე, სადაც შეიძლება აითვირთოს, და აგრეთვე ჩვენ ვებგვერდზე, სადაც არის ტოპ 10-ი. პროექტის საწყისი ეტაპისათვის საჭირო იყო ტერიტორია, აივანი, სადაც ამ ჯგუფების გამოსვლა და მათი ჩაწერა მოხდებოდა. Proiectul organizatorul Macalac Tbilisi's Merias Mimartes, dar și Sebamisi Aivnis Gamokopas Tchoves. Aivnis Konda, Aivnis Probleme, pentru că tu ai Aivnis Arkonda, dar Arkonda, da, Agat, Aivnis, Cudi Aivnis Rokopil, Pan Usap, Tho Aivnis Rokopil. Mimartes, Merias, da, noli reacția, da, noli mondomeba, da, așa. Gheorghe ambobs, rom tserilobit gagzavnul tchovnaze, Meriam saerto dar upasuha. Arada mizerul tanhas tvoshi 80 lars tkhodne. Zalian kard. Vepikrob, ai es ari chven van tavisvali kvegana, es ari. Ertsi mkhriv sakhmtsipo alternativuli musikis khelsheqobisatvis konkretul pirovnebebs, randomime milionit apinasebs. Meore mkhriv ki sva pirovnebebs mizeruli tanhis gamoqopaze eubneba uars. Kritikosi Gheorghe Khaduri sakhmtsipos mier musikosebis cherchevit dapinasebas shemdeg nairat khsnis. Es aris shezlebis dagvarat ai controlul mecanismii ai marketistebze, romlebit izulebule bearian, ce mi s-a zis și sunt hrvași, rom, aici au din aesept, arat compromisebze, helis cu pleba asta, coșam să-și eclara țaris, rom, și îndic mața și o leba condit, se nazi gamul, tanhes alebis. Show business, iar arse, pop, sa stori, magaș, show business, roihos, sa hați vă control, sa vera ikeps artiste. Show business, nici n-ați vis artiste, scorop, show business, mecanismi, როცა მუშაობს, ის აღარ არის დამოკიდებული კეთილ განწყობაზე, ministris tu, ვიღაც სახელმწიფო წარმომადგენელს, რომელიც ამას კურირებს. Კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი, რომელთაც ჩვენ დავინტერესდით, ბათუმის საახალწლო კონცერტია. Აქ სააკაშვილის მხარდამჭერების ფართო სპექტრია წარმოდგენილი და სახელმწიფომაც სოლიდური თანხა 2,293,000 ლარი დახარჯა. Სახელმწიფომ ყოველგვარი ტენდერის და კონკურსის გარეშე ერთპირთან მოლაპარაკების წესით 1 იანვრის საახალწლო კონცერტის ორგანიზება შეპესე ბიზნეს პროტოკოლს დაავალა და ხელშეკრულების მიხედვით 1,900,000 ლარი გადაუხადა. აქედან ფირმას თითქმის 150,000 ლარი სუფთა მოგება დარჩა. Სცენის მოწყობა 450,000 ლარი დაჯდა. Გახმოვანება და განათება კი 900,000 ლარზე მეტი.
მონაწილეების სასტუმროში ცხოვრებისათვის 115000 ლარი დაიხარჯა, მათი ტრანსპორტირებისათვის კი 50000 ლარზე მეტი. Კონცერტისათვის 37000 ლარის ჯებირები და 7500 ლარის მანათობელი ჩხირები შეიძინეს. Solidurat გამოიყურება პირველი იანვრის კონცერტში მონაწილეთა ჰონორარებიც. Კონცერტის რეჟისურა ლაშა ონიანს დაუკვეთეს და მისთვის გადახდილმა ჰონორარმა 37000 ლარი შეადგინა. Ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის ნინო ანანიაშვილის ჰონორარი კი 20750 ლარი იყო. ჯანსუღ კახიძის სახელობის ორკესტრის დირიჟორის ჰონორარმა 10400 ლარი შეადგინა. Business protocolul ma tawisqvim kontraktebis svadesva firmebs da kerdzo pirebs gauforma. Mat choris shepese Art Forums, romis dapudzneblebits Kakha Tsiskaridze da Stepane Bghebrishvili arian. Ekale Munjava jurnalistia da tslebis ganmalobashi kartuli kulturis shesakheb tserda. Tumtsa bolo tslebshi am sferoshi tvitonat chaerto da svadesva kulturuli ghonizdziebebis organizebashi igebs monatsileobas. Ეკ ამბობს, რომ თითოეულ სახელმწიფო უწყებას თავისი ფავორიტი ფირმა ჰყავს, რომელსაც ლობირებს და სოლიდურ დაკვეთებს აძლევს. Კულტურული ღონისძიებები ამ შემთხვევაში კონცერტებს გულისხმობ. Მე ზუსტად ვიცი, თუკი კულტურის სამინისტრო აკეთებს ამ ტიპის ღონისძიებას, ზუსტად ვიცი, რომ ეს არის პირდაპირ სტეპ რეკორდსზე გათვლილი პროექტი და თუკი ამას აკეთებს მერია, ეს არის კახა ცისკარიძე და სტეფანეზე გათვლილი პროექტი. Anu lobireba xteba am ori jgupis ara imitom rom vtkat isini svaze uketesad aketeben ama tu im proekts aramet imitom rom mat qavt konkretuli lobby vints ushod kurireps am sakmianobas Art Forums უცხოელი DJ-ის ჩამოყვანა დაევალა. კომპანიამ არჩევანი გერმანულ Milken Sugar-ზე შეაჩერა, რომლის ბათუმში ჩამოყვანაც თითქმის 100000 ლარი დაჭდა. Ამ თანხაში DJ-ისთვის გადახდილმა ჰონორარმა 62000 ლარი შეადგინა. DJ-ების ფასები გააჩნია, ანუ DJ-ის გააჩნია მის ტურს, ანუ თავის ესე ვთქვათ მოღვაწეობას სხვადასხვა ქვეყნებში, გააჩნია რამდენად მოთხოვნადია, გააჩნია იმას თუ რა დროს ის როდის არის სად დაკავებული. ეხლა რო ვთქვათ ადამიანს დაურეკავ ორი დღით ადრე ან სამი დღით ადრე და სასწრაფოდ უნდა მოხსნას რამოდენიმე ისა, აქ უკვე სხვადასხვანაირად თამაშობს ფასები, თუმცა რა შეაინტერესებს იმ ადამიანს, ეხლა საქართველოში წავა თუ ჩხოროწყულში თუ სად წავა, ხო ხვდებით? ეს არის თავისი ჰონორარი და ეს ადამიანები თავისეს ითხოვენ. Art Forums-ზე დაევალა დათო ევგენიძის კონცერტის ორგანიზება, რისთვისაც სახელმწიფოსაგან დამატებით 150000 ლარი მიიღო. დათო ევგენიძის ჰონორარმა ერთ კონცერტში 25000 ლარი შეადგინა. Art Forums-ის მოგებამ კი სახელმწიფოსაგან გადახდილი მთლიანი თანხის 15%. Ну, რაღაც თანხა არის, რაღაც X რაოდენობაზე მაღალი, შესაბამისად პროცენტები უფრო ნაკლებია ხოლმე ჩვენი კომპანიის. Ანუ ჩვენი კომპანიის პროცენტი არის ხოლმე 7-დან 15%-ამდე, ეს გამომდინარე თანხიდან. Კახა ცისკარიძე ამბობს, რომ მართლაც მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერია, თუმცა მიაჩნია, რომ სახელმწიფო დაკვეთებს ამის გამო არიღებს. ჩვენთან შეკვეთა ეს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო მოხდა, რომ ჩვენ კონდა რაღაც გზა განვლილი, ჩვენ გამოვაჩინეთ ჩვენი პროფესიონალიზმი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ უამრავ კომპანიას კომერციულს ჩვენ საკმაოდ სერიოზული, ძალიან დიდი თანხებთან დაკავშირებული შეუსრულეთ, ასე ვთქვათ, შეკვეთები. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო ირჩევს ყოველთვის საუკეთესო კომპანიებს.